არავინარ შემოუშოთო დირექტორმა ასე მითხრა, ვინაცა სხვა რა გითხრათ, მეტის უფლება არ შემიძლია. მე ჩემი სამსახური დირექტორი მაცაბერი. არაფერი არ ვიცი. ასე როგორ შეიძლება მიდიხარ და იღებთ რაღაცას? კაცო, ყველაფრის გადაღების უფლება გქონდა? რატო ვინ მოგცათ ეგ უფლება? კანონია ესეთი. არ ვიცი მე, რა კანონია, უნდა ნახოთ აუცილებლად უფროსი ჯერ და აიღოთ ნებართვა რომ რა არის და როგორ არის. სად არის თქვენი უფლება? სად არის და მე ან კანცელარიაში მესამე სართულზე დირექტორს შეხვდით და მე გაიგებთ შეიძლება თუ არ შეიძლება გადაღება და საერთოდ გასაუბრებაც. ჯერ უნდა ნახოთ დირექტორი, ასეა კანონი. კანცელარიაში. მე პირველ სადარბაზოში რამე შოლობა აქვს თქვენთვის? ჯერ დირექტორისგან ნებართვა იქნება და მე გაგცემ პასუხი. არ აქვს წამ, იმიტომ არ გიშვებენ შე. რომ ავანტყოფებმა არაფერი არ თქოს. უკეთსო და მის რატოა რა ვთქვი? რასაც გეუბნებიან მე მუშაობა აქვს. რასაც უმფროსი, რასაც უმეუბნებიან იმას ვაკეთებ და რატო აკრავენ არ ვიცი. ახალგაზრდაო, მოვიწევ ვაკი. შიგნით ვიყავით, ეღან, შევჩოღლებში და შევედით ყველაფერი, ხო? გამარჯობა. ჩვენ შეთანხმებული ვქონდა. დაავადმყოფების ნახვამდე მომეწონა. იგი იყო შეიძლება ეს შეთანხმება. რა ხდება პატოლოგიებში? შეიძლება რომ რა ხდება? მე უბრალოდ მუშაობ. გამაფრთხილეს, გამაფრთხილეს, რომ გარეთ შეხოთრა გარეთ. მეტი რა ხნა? დაავადმყოფების მონახულება გვინდა, დაავადმყოფები. სანიტარული დღე როდის გამოაცხადეთ? არა, როგორ მეგატყვის ექიმი ჩამოძადეს? თავარი ექიმი მოვიდეს და პასუხი გაგცეს რა. თავარი ექიმი ჩამოძადეს. იმიტომ რომ შეთანხმებული იყო, დაგვიჭერდა და რა ხდება? წამოძადეთ თქვენ თორე. ისაა. ჯობ ჩამოვიდეთ? არა. ტელევიზიასთან ერთად. არა, მაშინ ავალ, ავალ მეტყვი და რასაც მეტყვიან ძმაო. კი ბატონო, ამბავი ჩამოგვიტანეთ. დაიჯერეთ. კი ბატონო. აი ეს სამალი რომელიც რვალარამდე ამის ყიდვის თავის არის ესენცია რომელიც შეიძლება ღვიძლს. ღვიძლი დაეშალოს ამთავრობას ჩემი გაუბედურებისთვის და ჩემი ოჯახის გაუბედურებისთვის. რატომ არის ჩაკეტილი ეს კარები? რაზისთვის ჩაკეტეს? რა სანიტარული და არაფერი სანიტარული დღე არ არის. რატომ ხდება ეს გადარეკვები, გადმორეკვები? არის საარჩევნოთ, ხომ თვითონ აცხადებენ, უნდა ჩავატაროთ ჩვენ ობიექტორს. ეს არ არის ობიექტორი არჩევნე, მე ეხლავე ვაცხადებ ამას, რომ პირველში იქნება გაყალმება. ვეშოპიო, რაღაცა შეიძლება არ ჩამოვალო, ხო? ვეშოპდებიო. სარეაბილიტაციო ცენტრი ვერ გვაღირსეს. რო ადამიანს მარტო ხელი კი არ აქვს, მოტეხილი და ფეხში კი არ არის დაჭრილი. ფსიქოლოგიურად ვეტერანები ბევრი შემთხვევაა თითკლელობის, ფსიქოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე. ჰოსპიტალის დირექტორმა უარი თქვა რა ჩემთან შეხვედრაზე და იმის ახსნაზე თუ რა მოხდა. დღეს სახელმწიფო პრაქტიკულად არანაირ ყურადღებას არ აქცევს. წამლებით უზრუნველყოფა არის მინიმალურ დონეზე. თავად სჭირდებათ ფულის შოვნა, სადმე პოვნა, ესე ნაცნობ მეგობრებით, იმისათვის რომ შეძლონ მკურნალობა.